დღეს თუ ვინმეს თანადგომა სჭირდება რაღაცნაირ დოზაზე, ეს ახარ შენ. მე სწორედ გამიგე, სიტყვაზე ვამბობ. თუ გაინტერესებთ ჩემი აზრი. მაგრამ რასთან რა დამოკიდებულება გაქვს? მე არა მაქვს მაგათთან არანაირი დამოკიდებულება, იმის გარდა რომ მე ვიცი იმათ რაზე ვეხები. იმათ რაზე შენ არაფერ შუაში არ ხარ, აი ეხლა ამ შემთხვევაში, ეხლა ვაფშე არა ხარ შუაში. შენ არაფერ შუაში არა ხარ, ძალიან. მე გიგას მე რო არ დავკარგავ, ხო კარგად იცი რომ მე რო ეხლა არა, შენ გამო არავინ არაფერს ამბობს, კაცო, გიგა დაკარგე, მithქვია, გიგა დაკარგე მეთქი ამ მარიანა? არა. გეუნები? არა. არა. ჩემი თხოვნა არის უბრალოდ, მე სულ რომ არც ჩაგერთო. ხანდახან, აი გუშინ სერგის შემთხვევაც რო იყო. და ეხლა ვლადსაც, ხო შენი მეგობრები არიან ისინიც, ხო? ხო, ხო მე მაგ სალაპარაკოდ ჩაგერთე, ხო. ხო შეგიძლია რომ ხანდახან ერთხელ ორჯერ იმათაც ჩაერთო. ხვალე რომ რამე შეიცვალოს სიტუაცია, ქეთი და იმათთან გაგიფურჩოს ურთიერთობა, აქ უკვე ვეღარავისთან ვერ გექნება ურთიერთობა. ამიტომ ყველასთან უნდა გქონდეს თანაბარი ურთიერთობა, როცა ხარ სტრიმერი. ეგ შენ უნდა გადაწყვიტო შენს გულში, ვინ უფრო პრიორიტეტია, მაგრამ TikTok-ზე რო ადამიანი დაგირეკავს ესქენი და უყურე, შენ არავინ არ უნდა გიბრძანებდეს, ვინ უნდა დაბლოკო და ვინ არა. მე ვერავინ გამიბედავს მაგას. იცი რატო? იმიტომ მე ჩემი გადაწყვეტილება მაქვს. გასაგებია? ანალოგიურად.